თავისუფალი დემოკრატების ლიდერის წასვლა პოლიტიკიდან გაუმართლებლად მიაჩნიათ ახალციხეში. ირაკლი ალასანიას მიერ პარტიის დატოვებას გამოკითხულთა დიდი ნაწილი უარყოფითად აფასებს. ახალციხელების აზრით, ლიდერის მიერ გადადგმული ამ ნაბიჯით პარტიამ ძლიერი ძალა დაკარგა. მეცხრე არხის მიერ გამოკითხული მოსახლეობის განწყობის მიუხედავად ამ მომრჩევლის შედეგი განსხვავებულია. თავისუფალმა დემოკრატებმა 2016 წლის 8 ოქტომბერს ჩატარებულ არჩევნებში მოების მხოლოდ 4.72% მიიღეს. ირაკლი ალასანიამ ნამდვილად ძლიერი ფიგურა იყო, პროგრამაც ძალიან კარგი იყო, ძალიან კარგი თავდაცვის მინისტრიც იყო. მე ასე მგონია, სწორედ მოექცა ვაჩკაცურად. ანუ დროებით გაერიდა ის პოლიტიკას და მის გადაწყვეტილებას პატესიც. მართლა არ ვიცი რატო წავიდა, მაგრამ მე მაგალითად ძალიან მომწონდა და საკმაოდ ძლიერი პოლიტიკური ფიგურა იყო, ნამდვილად. ძალიან კარგი ფიგურა იყო, კაი ადამიანი იყო და საწყენია რომ წავიდა. როგორც პიროვნება კაი კაცი იყო, მაგრამ რა წავიდა არ ვიცი, ვერ გეტყვი. ეს უკვე მისი პირადი საქმეა, ხო იცით? როგორც პიროვნება მე ვახსოვ დადებითად, მაგარი კაცი იყო და ძალიან პატუსემდი კიდევ. ახალციხე ადიგენის ოლქში თავისუფალი დემოკრატების კანდიდატი ფიქრობს, რომ ირაკლი ალასანიას წასვლა არა მარტო პარტიის, არამედ ქართული პოლიტიკისთვისაც მნიშვნელოვანი დანაკარგი იქნება. შალვა გოგოლაძის აზრით, მეორე ტურში სახელმწიფო პარტიას დიდი უპირატესობა აქვს, რის გამოც ოპოზიციურ პარტიას მოგება გაუჭირდება. ირაკლი ალასანია როგორც ლიდერი, როგორც პოლიტიკური ფიგურა ძალიან ცნობილი და ცნობადი სახე, პარტიას რა თქმა უნდა გარკვეულწილად უაკლდება მისი არყოფნა, მაგრამ ამით არ მთავრდება და პარტია აგრძელებს არსებობას. შედეგს თავისუფალ დემოკრატების მიმართ ას როგორც იმართლა თქვა, არ ველოდით გაცილებით მეტი მოლოდინი ქონდა. Ну, ალბათ ვერ მივიტანეთ ბოლომდე სათქმელი საზოგადოებასთან ამ მომჩეველთან. ირაკლი ალასანიას გადადგომის შესახებ ერთიანი ნაციონალური მოძრაობის ახალციხის რაიონული ორგანიზაციის თავმჯდომარე ამბობს, რომ მისი ეს ნაბიჯი მხოლოდ პრორუსულ ძალებს აძლევს ხელს, რის გამოც ალასანიას პოლიტიკიდან წასვლა გაუმართლებლად მიაჩნია. არჩევნების შედეგად იჭარბებს პრორუსული ძალა. ახლა ალასანია და მისი თანამოაზრენი თავსაცადებდნენ პროდასავლურ ძალად და მათიას პოლიტიკიდან წასვლა ისევ და ისევ ხელს მხოლოდ ბიძინა ივანიშვილის გუნდს აწყობს, აძლევს მეც არავის. მე გამომართლებლად მიმაჩნია მისი ეს ნაბიჯი და ვფიქრობ პოლიტიკიდან მათი წასვლა მაინც უარყოფითად იმოქმედებს ჩვენი ქვეყნის განვითარებას. თავისუფალი დემოკრატების ლიდერმა პოლიტიკიდან წასვლის შესახებ განცხადება 10 ოქტომბერს გააკეთა. ირაკლი ალასანია საკუთარ კანდიდატურას გორის 51 მაჟორიტარული ოლქის არჩევნებიდან ხსნის, სადაც მეორე ადგილი უკავია 19.38%-ით და მეორე ტურში უწევს ბრძოლა. უკვე ყოფილი ლიდერის თქმით, პარტია მოემზადება და გააგრძელებს ბრძოლას მომავალ არჩევნებზე. მანამდე კი მათ დროს ჭირდება თვითარების გასაანალიზებლად. მე მივიღე გადაწყვეტილება, რომ შევაჩერო ჩემი კამპანია, იმიტომ რომ იმ დაპირებების, იმ შეთავაზების შესრულებას სჭირდება გუნდი, რომელსაც უნდა ემუშავა ერთიანი ჩანაფიქრით პარლამენტში. იმ შედეგებმა, რასაც მივახციეთ, ამ დანაპირების, ამ სიტყვის მიცემის განხორციელების შესაძლებლობა არ მოგცა. ვიდაიდან მე ვერ ვხედავ შესაძლებლობას იმისი, რომ მე აქტიურად მოვახდინო გავლენა და ჩემმა პარტიამ ქვეყანაში მიმდინარე პოლიტიკურ პროცესებზე და პარლამენტში მიმდინარე პროცესებზე, ამიტომ მივიღე გადაწყვეტილება, რომ ვაკეთო. ირაკლი ალასანიამ პარტია ჩვენი საქართველო თავისუფალი დემოკრატები 2009 წელს დააფუძნა. 2012 წლის დასაწყისში ის კოალიცია ქართულ ოსნებას შეუერთდა და 2014 წამდე საქართველოს თავდაცვის მინისტრის პოსტი ეკავა.